ქვეყნას. Ну, პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ რო არ თქვა, რომ ეს გადაწყვეტილება შოკის მომგვრელია და აბსოლუტურად წარმოუდგენელი, არ ვიქნები მართალი. Ну, იურისტი ვარ ყველაფერთან ერთად, მართალი შეიძლება დაგავიწყოთ, მაგრამ ვარ და არც თუ ისე ცუდი. Да ვფიქრობ, რომ სამართლებრივი თვალსაზრისით, რა სასამართლოც არ უნდა იყოს, კრიტიკის უფლება მაქვს. გაწყვეტილება არის წარმოუდგენელი სრულიად, აბსოლუტურად. სამწუხაროდ ყველაფერთან ერთად, ანუ მოთხოვნების არ დაკმაყოფილებასთან ერთად ძალიან ძიმეა ის გარემოება, რომ მხოლოდ ერთ შემთხვევაში დატოვა სასამართლომ გასაჩივრების უფლება, რომელსაც გამოვიყენებთ და მოგვიანებით გეტყვით ამაზე. დანარჩენ შემთხვევებში სამწუხაროდ და უშებლადაშვების გამო გასაჩივრების უფლებებიც კი ჩაკეტა. მე კონსპირაციების მომხრე ნამდვილად არავარ და ვერანაირად ვერ შევიტან მიუკერძოებლობაში, უბრალოდ უნდა მივაწეროთ ეს ყველაფერი ჩემი აზრით აბსოლუტურად არასწორ ინტერპრეტაციას. მე მაქვს კრიტიკის უფლება, ცხადია. არ ვეთანხმები ამ გადაწყვეტილებას სრულად. თუმცა გასაჩივრების შესაძლებლობა გვაქვს ერთ შემთხვევაში, მაგრამ ეს შემთხვევა არის უმნიშვნელოვანესი. ეს არის დასაშვებად ცნობა მოსამართლე ურთმელი მზიათოდუას და სააპელაციო სასამართლოს ერთი მოსამართლის, გვარი არ მახსოვს, მოდის ვიხდი, და ჩვენ ვაპირებთ ამის გასაჩივრებას და მინდა უპასუხო იუსტიციის მინისტრ თეატრულუკიანს, რომ დროებითი ღონისძიების გაუქმება არ ნიშნავს იმას, რომ ეს გადაწყვეტილება ძალაში შევიდა. დროებითი ღონისძიება გაუქმდა იმიტომ, რომ ის წამულიყო რუსთაველის მოთხოვნაზე, რომელიც სულიად გაურკვევლად ჩვენთვის დაუშვებლად იქნა ცნობილი. მე ვიტყოდი, რომ სამართლებრივად სკანდალურიც არის ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ იგივე სასამართლოს მეორე კოლეგიამ რუსთაველის მოთხოვნას გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის შესახებ უპასუხა რევოლუციური გადაწყვეტილებით, როცა სტრასბურგის სასამართლომ პირველად ისტორიაში თქვა, რომ ვიღებ დროებით ღონისძიებას უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ხედავ დასაბუთებულ